გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მიხაილ სააკაშვილი რაღაც პერიოდის მანძილზე არ ჩანდა. ეტყობა ძალებსა და ღონებს იკრებდა, ელოდებოდა 4 ოქტომბრის მსოფლიო რევოლუციასა და მის ტრიუმფალურ გათავისუფლებას. მერე, როდესაც ეს კომიკური ამბოხი ვერ შედგა, ეწყინა და დაიჩუტა. ახლა ალბათ მომჯობინდა და ისევ გამოყო თავი კლინიკიდან და ისევ ფქვავს სიბრძნეს სისულელეებს. ჩემთვის მისი სიტყვები სრული ვოზდუხი, ანუ ჰაერია, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც პირდაღებული ელოდება იმ ცრუ მესიის გამოჩენას და ზოგიერთ მათგანს მართლა გონია, რომ მარიუპოლი სააკაშვილმა შექმნა. ხოდა გამოჩნდა მეთქი და თავისი ვივამედიდური აზრი დააფიქსირა, რომ ევროკავშირის სანქციები რუსული როსნეფტის და ლუკოილის წინააღმდეგ აუცილებლად შეეხება საქართველოსაც. დიქტატურა დინების წინააღმდეგ მოძრაობს და საკუთარ თავთან ერთად თითოეულ ქართველს ახალ ქაოსში ითრევს. რა სიტყვა კაზმულადაა ნათქვამი, შენ კი გენაცვალე მიშა მოაზროვნეო. ვინც საქმეში არაა ჩახედული, ვეტყვი, რომ ევროკავშირმა დიდი ბიუროკრატიული კირკიტის მერმე, როგორც იქნა, მიიღო სანქციების მე-19 პაკეტი, რომელიც რუსეთს საბოლოოდ ჩამოშლის. გადავხედე იმ პაკეტს და ერთ-ერთმა პუნქტმა დამაფიქრა. პუნქტი ეხებოდა რუსეთში ცოცხალი მცენარეების ექსპორტს, ვარდების, როზალიებისა და როდოდენდრონების. ევროკავშირის ოფიციალურმა პირებმა ასევე აკრძალეს რუსეთში ფოთლების, ღეროების, ხის ტოტების, ბალახის, ხავსისა და ლიქენის, ანუ ხავსურას იმპორტი. ევროკავშირის აზრით, ეს საქონელი შეიძლება გამოდგეს თაიგულების დეკორაციის მიზნებისთვის და ამიტომაც აიგრძალა ყველა ტიპის ახალი, შეღებილი, გამომშრალი, გათეთრებული ან სხვა ნებისმიერი მდგომარეობის სცენარეული. მოკლედ, მეშინია წარმოვიდგინო, რა მოუვა რუსეთს, როდესაც ხავსი და ხავსურა იქ აღარ შევა. როგორც ცხონებული ჰამლეტი ამბობდა, ბევრი რამა ამ ქვეყნა და ძმაო ჰორაციო, რაც ჩვენი მეცნიერებისთვის გაუგებარია. მე მეცნიერი არ ვარ და ჩემთვის მით უმეტეს არაა გასაგები ბევრი რამ, განსაკუთრებით ის, რაც ეხება სანქციების პაკეტებს. ხო, გადაუხვიე, იმას გიყვებოდით, რომ იმ მე-19 პაკეტში ნახსენებია როსნეფტთან დადებულ ხელშეკრულებებთან გარკვეული გამკაცრების შესახებ. როგორც ხვდები, გამკაცრებაზეა ლაპარაკი და არა სრულიად აკრძალვაზე. ესეც არ მესმის, თუ კი გინდა სახელმწიფო ჩამოშალო და გააცამტრო, გამოუცხადეს სრული ბლოკადა, რას ეთამაშები და ნამცეც უწესებ რაღაც შეზღუდვებს. თუმცა ისევ სხვის კომპეტენციაში ვიჭრები და ჯობია გავჩვენდე. არა, ერთს კიდევ დავამატებ. ვიღაცამ თქვა, ეს სანქციები რეი ბრედბერისეული პეპლის ეფექტივით იქნებაო. ანუ დღეს და ხვალ კი არა, არც 10-20 წლის მერე კი არა, აი საუკუნეების შემდეგ იგრძნობს რუსეთი მათ დამანგრეველ ეფექტს და მერე დაინგრევაო. ხო, მოკლედ იმას მოგახსენებდით, რომ სააკაშვილმა თავი გამოყო და გვახარა, რომ სანქციები აუცილებლად შეეხება საქართველოსაც. როგორ უნდა რომ შეეხოს, როგორ უნდა რომ აქ ხალხი ცუდად იყოს, რომ ეკონომიკამ რეცესია, ანუ შენელება და ვარდნა განიცადოს. ალბათ ის ურწმუნო კაცი ლოცულობს კიდეც აქ რომ რამე ამგვარი მოხდეს. და რატომ ახსენა დემოკრატიის ასანთმა როსნეფტი თავის ლოცვებში რა იყო, თავის სიტყვაში. მოგახსენებთ. სოფელ ყულევთან თურმე ახალი ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა გაუხსნია და ქართველთა მოძულე რადიო თავისუფლებამ გესლიანად გვაუწყა, რომ რუსულმა კომპანია როსნეფტმა ნავთობის პირველი პარტია მიაწოდა იმ ქარხანასო. ხო და ამ ფაქტმა სააკაშვილში გამოიწვია შინაგანი და გარეგანი პროტესტი. როგორ თუ რუსული ნავთობი ქართულ მიწაზეო. ეს ხომ ევროკავშირელი ინტელექტუალების წინაშე დანაშაულიაო და ამას ამბობს ის ადამიანი, ვინც 2012 წლებში ყველა სტრატეგიული ობიექტი რუსებს მიყიდა. მაშინ ის ამბობდა, რომ ფულს სუნი და ეროვნება არ აქვსო. ეს ყველას გვახსოვს.
მაგრამ ეს მაშინ იყო, როდესაც ის ტახტზე იჯდა და არ აპირებდა იმ ტახტის დატოვებას. აი ახლა კი ეს თურმე ნონსენსია. კარგი ილაპარაკოს რას უნდა, მე უფრო ის მიკვირს, რომ კაცობრიობის წინაშე ამდენი სისხლიანი დანაშაულის ჩამდენს ღიად ლაპარაკის უფლებას აძლევენ და კიდევ ჩემთვის ისევე აქტუალურია კითხვა, რომელზეც პასუხს უკვე 4 წელია ვერ ვიღებ, რატომ იხდის სასჯელს სააკაშვილი ძვირად ღირებული კლინიკის სამოთახიან ლუქს პალატაში. ამ კითხვას მეგობრებო, მე თქვენ კი არა მთავრობას უსვამ, თუმცა პასუხავად ისევ სიჩუმეა. დავიჯერო მთავრობა ჩემს გადაცემებს არ უყურებს და არ იცის ამ კითხვას რომ სვამ, თხოვნა მექნება. თუ კი რომელიმე ჩემი მაყურებელი ახლოსაა მთავრობასთან, გადაეცით ეს ჩემი მორიდებული კითხვა და პასუხი პირადში მომწერეთ. კი ვიტყოდი რომ ახლა ღლიცინებ და ვხუმრობ მეთქი, მაგრამ ამჯერად ჩემს ღლიცინში არის რაციონალური მარცვალი. მართლა მაინტერესებს თუ რა პასუხს გამცემს მთავრობა. აუცილებლად უნდა იყოს უკუკავშირი ხელისუფლებასთან, რათა კითხვებს, რაც მოსახლეობას აქვს დაგროვილი, პასუხი გაეცეს. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.